მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი Minecraft-ის ეპიზოდით, თუმცა ეს არ არის ჩვეულებრივი Minecraft-ი, ამ Minecraft-ში ჩაგდებული გვაქვს ყველა საშიში მობი და ყველა საშიში მოდპაკი, რაც კი ოდესმე დამატებულა Minecraft-ში და დაწყებული Herobrine სხვადასხვა მობებით დამთავრებული ყველაფერი ამ Minecraft-შია. ნუ დილას ძალიან სილამაზე არის, მართლა ძალიან სხვანაირი არის სამყარო, ყველაფერი არის მშვიდი, წყნარი, ნუ ჩილ გარემო არის, მაგრამ ღამით ყველაფერი იცვლება, კოშმარი ხდება ღამით. და ნუ დანარჩენს ისიამოვნებთ, ვეცდებით გადავრჩეთ 100 დღე ამ მოდპაკში, რაც რეალურად ძალიან რთული იქნება მართლა. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და დააკომენტარეთ თუ გინდათ გაგრძელდეს ეს კონტენტი ამ არხზე და რაღა დაგვრჩენია დავიწყოთ. როგორც ჩანს, რაღაცების მოთვინერებაც კი შეგვიძლია. არა, უნდა იყიდო მგონი და გაგიხსნება. კაი, ნუ ეს არ მაინტერესებს. კაი, როგორც ჩანს, იმ სამყაროში გამიმართლა და რეალურად ვილიჯი არც გაგვაჩნია. კაი, რაღაც რატომღაც მეგონა, რომ მხოლოდ იმ ვილიჯში განვითარება შეგეძლო. ნუ მოკლედ, ეხლა როგორი სიტუაციაა ღამით უნდა დავიმალოთ, რადგან ყველაფერი საშინელება რაც კი ხდება ღამით. ანუ წინა სამყაროში ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ პირდაპირ ვილიჯში დავსპავნდი, რომელშიც ძალიან OP აითემები იყო და აქ როგორც ხედავ, ეგეთი თემა არსად არ მოსჩანს. კარგი. სოკოს წავიღებ პრინციპში, რადგან არ ვიცი. ვაუ, სასახლე. არ ვიცი, გავლუთოთ, მოდი. მოდი, მუები დავხოცოთ, იმიტომ რომ ძალიან გვჭირდება ამ მოდპაკში საჭმელი. როგორც ხედავთ, რო ვკლავთ, რაღაც თვალები გვიყურებენ და ეგ წარმოდგენა არ მაქვს რა ხდება, ანუ შეიძლება რაღაც მონსტრი არის, რომელიც ბრძანდება, როცა რამეს ვკლავთ. ეგეც, ანუ ეგეც არ ვიცი რა შინაარსობრივად რეალურად მართლა არ ვიცი რა ხდება. მოდი გავლუთოთ აქაურობა, მაგრამ შესასვლელს ვერ ვპოულობ რატომღაც. თუ არც აქ შესასვლელი უნდა შევანგრიო. არა, წესი და რიგით ამ ნაგებობას შესასვლელი უნდა გქონდეს, ხო? კი ბატონო, აი აქედან აქ. ვახ, ვაიმე, ვაიმე. შენ რომ მომკლა ნამდვილად არ მინდა. კაი, როგორც ჩანს, ჯერ არ გვაწყობს აქ შესვლა. კაი, თავს გავანებებ, რადგან არ ვიცი, შეიძლება შიგნით OP აითემებიც კი დაგვხვდეს, მაგრამ ნუ ხო, ჯობია მგონი ჯერ გავეშვა. მოდი ამას შევჭამ ეგრევე ეხა. რადგან დავიხილო. აუ, არ ვიცი, თან მინდა შესვლა. თან ძალიან მინდა. კაი, ტაქტიკა ზომბის ხმა იყო. ტაქტიკა გამოვიყენოთ და შევიბაროთ. იმიტომ რომ ბევრი დრო ნამდვილად დაგვაქვს, თუ როგორც კი დაღამდება, მაშინვე დაიწყება რაღაც პარანორმალური მოვლენები. ნუ პირველი ღამე შედარებით მარტივია მაინც და შემდეგი ღამეები უფრო რთულდება და რთულდება, რაც დრო გადის. თუმცა აუ, აუცილებლად უნდა შევიდეთ აქ, თორე ანუ განვითარებისთვის ძალიან დაგვეხმარება. ეს სხვათა შორის გამოვიდა იქიდან და მოდი შევიპაროთ. ხო? ხო, აშკარად ვერ მხედავს. მოდი შევიპარები და ჩუმად შევალ. კარგი, არა, არა, აქ ასვლა არ გვინდა. ზომბის ხმა უკვე მესმის. ჩესტი. ჩანდაბა. ეს ნამდვილად გვაწყობდა. არმორი კაია. კიდე რა გვაქვს აქ? ძვალსაც წავიღებ, ნუ დანარჩენი არ მჭირდება. არა, არა, ეს დაგვჭირდება მომავალში რაღაცების გასაკეთებლად. მოიცადე. მოდი. ვაი, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. არა, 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 გაიქეცი, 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 გაიქეცი. არა, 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 არ ვარ საკმარისად ძლიერი ჯერ. კაი, შევეშვათ, მოდი. არ გვინდა. თან ნახე რა ცოტა HP დამტოვეს. ბეწვზე გადავრჩი. ნამდვილად არ გვაწყობს. კაი, ისეთ ადგილზე უნდა წავიდეთ, სადაც სოფელს ვიპოვით, რადგან სოფელი ძალიან დაგვეხმარება. შიგნით OP აითემებია. კაი, აუცილებლად დაგვჭირდება წერაქვი ეხა, რო ქვის რაღაცები დავქრავთოთ, რადგან ძალიან მალე მეცლება საკვები მინდება, ძალიან მალე უმხორცს რო ვჭამ და ძალიან ცუდად დავიწყეთ რა, ძალიან ცუდად, იმიტომ რომ რეალურად არაფერი არ გვაქვს და თან ცუდ ბიომშიც გავჩდით. დიამ, ამას შეხედეთ რა ლამაზია. წყალი ძალიან ლამაზია, აქ შეხედეთ უბრალოდ რა ძალიან ლამაზი რესურს პაკია ოღონდ მართლა. მაგრამ ამავდროულად საშიშიც. აი, ვაშლი შევჭამოთ. ვეშაპები არ გვიკდებენ არაფერ ხორცს, ამიტომ არ გვჭირდება მათი მოკვლა. კაი, ვაპირებ რომ გავრისკო და ზღვით წავიდე. არ ვიცი რა დამხვდება ზღვაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გავრისკავ. ვეშაპი და ეგეთები როა, არ ვიცი, მაგრამ რამე ზღვის მობიც თუ არსებობს, აი ეგ მაგაზე წარმოდგენა არ მაქვს. მაგრამ წესი და რიგით წყალში უფრო მეტი გადარჩენის ალტერნატივა გვაქვს ღამით არა? ვაიმე? იმედია ეს არ გამიტეხავს, ხო? გთხოვ არ გატეხო. კაი, მადლობა. დაინახეთ ხო ვეშაპი? აი ამაზე ვსაუბრობდი ზუსტად. ეს რაღაც მომყვება თუ მეჩვენება? ვეშაპი მომყვება? გთხოვს ჩემი. კი, ვეშაპი მომყვება და არ ვიცი ჩემი შეჭმა უნდა თუ კი, აშკარად მე მომყვება და მოდი უბრალოდ წავალ. გთხოვს შემეშვი, შენ მაინც შემეშვი. ჯანდაბა, წყალშიც ვერ გაჩერდები ნორმალურად. და როგორც ხედავთ, დაღამდა. არა. კაი, ერთი აზრი მაქვს და ალბათ თქვენც ეგ აზრი გაგიჩნდათ და ვიკეთებ. ესე და ეხა წერაქვიც გავიკეთოთ. ესე. კაი, ესენი აღარ გვჭირდება. ასევე გავაკეთებ სკივს, რადგან ჩავდო რაღაცეები, რაც აღარ დამჭირდება ხეების პრობლემა არ გვექნება, ამიტომ ეს ხომ მიკეთია? არა, არ მიკეთია. მოდი გავიკეთოთ. ხო, ეს მე მგონი დამატებით გვიცავს, წარმოდგენა არ მაქვს. ჩაქვრა, ანუ გამოიწვა. კაი, შევჭამოთ. როგორც იქნა დავიხილეთ. კაი, არ ისი დაქვს რათა შეგვიძლია. Bone helmet. აბჯარი. შეგვიძლია დავკრაფტოთ. შეგვიძლია დავკრაფტოთ. ძვლის ჩაფხუტი. ასევე შეგვიძლია დავკრაფტოთ ძვლის და სიჩქარესაც კი გვიმატებს ძვლის ფეხსაცმელები, ეს რა არის? მეხადავები? შეგვიძლია ასევე დავკრაფტოთ ხის არმორიც. აი ეს ხმა არის ის, რომელიც ყველაზე ნერვების მომშლელია. ბავშვის ციცილი. მოკლედ ეგ არის რაღაც სული, რომელიც გვაკვირდება. და ყველგან დაგვსდევს და ძალიან საშინელი არის ეს რა არის. Arrow blocking. აჰა, მოდი დავკრაფტოთ ეს, რადგან რაღაცებს გვიბლოკავს და ესეთი ხის ის გვექნება. ასევე ესეც დავკრაფტოთ, ესეც იგივეს გვიმატებს და რატომაც არა უფრო დაცულები ვიქნებით. ეს უბრალოდ რა საზიზღარი სიცილი აქვს, იმენა ჰორორია. მგონი ბავშვის სული არის ეგ, როგორც ვიცი. და დამატებულია თამაშში ეგეთი რაღაც საშიში და საშინელი რაღაცები. მაგრამ მოდი წავიდეთ. რაც არის არის. გავიქცეთ. ო, უკვე გვესვრიან. ხმები მესმის. წადი. აქაურობას მოვერიდე. ის ბავშვი ალბათ წავა და არ გამომყვება, ხო? აი, უკვე თენდება კიდეც. KFC მოდი აქ. ვა, ზომბი. ვა, გული ის რა არის? ჰერობრაინი? ჯანდაბა, გული გამისკდა. რა შენი გაიქეცი. უბრალოდ გაიქეცი. ეს რაღაა? ამას ვგულისხმობდი, გარეთ ამოსვლა არ მინდა თქო. ჯანდაბა სოფელი. ეს რაღაა? ჯრები დავინახე. ჰერობრაინიც კი არის ამ მოდში. უბრალოდ გთხოვ, კეთილი ადამიანის სახლი იყავი. შუა წყალში ეს სახლი ცოტა უცნაურია, მაგრამ არ ვიცი, გთხოვ შემიშვით. არანაირად არ უნდა მოველოდე, რომ კეთილი ადამიანის იქნებოდა ეს სახლი. ეგრე წყალში ჩავარდით და პრინციპში ვეღარაც ამოხვალთ. აი ეგრე. საჭმელი რა კაია. იღბლიანობა? რა იღბლიანობა? არ ვიცი. გავლუთოთ ყველაფერი, მეტი რაღაცეები, არ ვიცი. აი ყველაფერი, როგორც ჩანს ეს ადგილი მეთევზეების არის. აქ რამე ხო არა, არა, უბრალოდ გამოსაწვავია, მაღლა რა ხდება? არაფერი, კაი. მეტი არაფერი არ ხდება ამ საშინელ ადგილას. აიღე და გამოიწვა საჭმელები. გადავრჩით პირველ ღამეს, მაგრამ რა ჯანდაბები დავინახეთ, არ ვიცი. კაი, ამას ღამეც გამოვწვავთ, ამის დრო ნამდვილად არ გვაქვს, სოფელი გვაქვს საპოვნელი, წავედით. ეს საჭმელი გვეყოფა. ცოტა ხნით მაინც. არის, არ ვიცი, უეჭველი უნდა ვნახოთ. არა, მოიცა ცოტა ფრთხილად. ეს რა არის? რა მოხდა? რა ხდება? ამან დამადო რამე? ეს ხომ უბრალოდ საჭმელია. კაი, მოიცა, მოიცა, მოიცა. მომშორდი, რა გთხოვ? ოხ. ამას რო ვუყურებ, თამაში კრაშავს. რა ჯანდაბა ხდება? თამაშმა გაკრაშა. კაი, მოდი აღარ შევხედავ. რამე არა გაქვთ ჩემთვის? მოიცა, ჯანდაბა, ამას რო ვუყურებ, თამაში კრაშავს. კაი, შემეშვი. საშინელი მაპია. იქით კიდე რაღაცას ვხედავ და მაპის ყურებაში ჩამოვარდი. მოდი ამასაც ავიღებ, რა იცი რაში დაგჭირდეს. მაინც ახალი რაღაცებია დამატებული ამ მოდპაკში. უფრო სწორად, სადაც წარმოდგენა არ მაქვს რა დამხვდება. ის ადგილი. როდესაც ნახე, აი აქედანაც კი რო უყურებ იმ რაღაც არსებას, ანუ თამაში კრაშავს. ეს რა იყო? თამაში აღარ მინდა. ამ თამაშს აღარ წაშალეთ, ეხა ვიდეოს გავთიშავ. ამ რაღაცებთან შორს მომშორდი, აღარ შემოგხედავ. რა ჯანდაბა იყო ეს? მამონტები? თუ რაღაც კამე მაიმუნები? კარგი, კარგი. მოდი თქვენ თქვენთვის, მე ჩემთვის. რაღაც ნაგებობას ვხედავ მაპზე, რომელსკენაც აუცილებლად წავალ. გთხოვ ვიყავი რამე კეთილი შიგნით. დიამ. ამას შეხედეთ. რა გრაფიკებია უბრალოდ, მაგრამ აქედან როგორ ჩავიდე? ჩესტი აუცილებლად გავხსნი ამას. ოქროს ნაჯახი, ობსიდიანებსაც წავიღებ. დიდი ვერაფერი. ესე. ერთს აქ დავდგავ, მეორეს აი აქ. ხო, აქ ჩავდოთ. ამასაც ხეებით გამოვწვავ და ხო, აქაც გამოვწვავთ ასევე. საჭმელის პრობლემა ნელ-ნელა უნდა გადავჭრათ. მოიცა ეს ავიღოთ და აქ დავდგათ. ესე უკეთესია. შენც მოდი აქ, აქ დავდგათ, ესეც ავიღოთ და აქ დავდგათ. ეს რო შემიძლია ძალიან მაგარია, ხო, ეს აქ არ არის საჭირო. აი აქ დავდგათ. კაი, მოვანგრიოთ აქაურობა, რადგან მეტი სივრცე გვქონდეს და ეს რაყა? შემიძლია ამის როგორც ჩანს ქვის წერაქვით ამას ვერ მოვანგრევთ, სამწუხაროა. საჭმელი გვაქვს. კიდე რამის დაქრავთვა ხო არ გაგვეხსნა. უნაგირი, თუმცა უნაგირი არ გვჭირდება. მატყლი. აი ეს არ გვჭირდება, მატყლის ის არის არმორი და არ გვინდა. რავი, ისეთი საინტერესო არაფერი არ იქრავთება. ჯანდაბა ეს რაღა არის? საჩუქრები? რაღაც თასქები გვაქვს. ვერ მივხვდი. საჩუქარი, თასქ. რაღაც საჩუქრებს გვაძლევს თუ შევასრულებთ, მაგრამ უი, რაღაც საჩუქრებით დავჯილდოვდით. მოიცადე? ჩანთა ჩანთა გვაქვს. რომელიც არ ვიცი როგორ გამოვიყენო. ისა აბა გაიკეთე. ვა, მოდი ჩავალაგოთ. ყველაფერი. ესენი არ მინდა, ესეც არ მინდა, მშვილდი გვინდა, ეს არ მინდა, ესეც არ მინდა. პრინციპში მეტი ყველაფერი გვინდა. ამას მოვტეხავ და არ შემიძლია გავიკეთო? ჯანდაბა. მგონი გულის ფეთქვა რატო დამეწყო? ხო, აი შეგვიძლია გავიკეთოთ. მოიცა როგორ გამოიყურება ვნახოთ? კაია. ამაზე სკინების დამატებაც კი რა ხდება? აქ არაფერი დასპაუნდეს გავანათოთ. როგორც ჩანს მაღლა ჩვენ მაღლა რაღაც არის და გვიპოვა, მაგრამ ვერ ჩამოდის, ამიტომ პრობლემა არაა. აი ესე მშვიდად ვიჩილავთ აქ. ძალიან კაი. იმედია დილას იქ არ დამხდება და გაქრება. საჩუქარი. ესეც ჩვენი საჩუქარი ასევე. კიდე რა საჩუქრები გვაქვს? ისრები გვაჩუქეს. გვაჩუქებს ასევე ქვები. გვაჩუქეს ხეები. კიდევ რა გვაჩუქეს? გვაჩუქეს რკინები. ჯანდაბა რკინები გვაქვს. რა მას სასადამე შეგვიძლია უკვე გავაკეთოთ ფარი. უეჭველი გავაკეთებ ფარს. გავიკეთოთ ფარი. ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ უკვე რკინის წერაქვით. ჯანდაბა ეს მოდპაკი უკვე ჩვენთვის ძალიან კაია. არ ვიცოდი ესეთი დამხმარე რაღაცები თუ ქონდა. ეხლა უფრო გამარტივდა თამაში და პრინციპში საჭიროა რომ გამარტივდეს თამაში, იმდენი რაღაც სასიზღრობაა, ჰერობრაინიც კი არის თამაში. და ავიღოთ ესენი. რომელიც წარმოდგენა არ მაქვს რაში დაგვჭირდება, თუმცა ავიღოთ. ხო. რა? საჭმელები დაგვიგდო. სხვადასხვა სახის. კარგი, უფს ეს სხვა რაღაც ყოფილა. კარგი, მე მგონი გათენდა და ჩვენ კიდევ აქ ვართ. მოიცადე. მე მგონი კი არა უეჭველი გათენდებოდა, ამდენი ხანი აქ ვართ. კაი, ავიდეთ. და ჩანთის გახსნა როგორ ხდება, ეგეც კი არ ვიცი. როგორ მოიხსნა ჩანთა? არ ვიცი. კაი, მალე უნდა ავიდე. კი, დილა გავაგზავნოთ. და უკვე საღამოსაა მგონი. ჯანდაბა, ამდენი ხანი მაღაროში გავატარეთ. ვაგრძელებთ ისევ მოძებნას. უნდა მოვძებნოთ ისევ და ისევ. სოფელი, მაგრამ მოდი რკინის ნაჯახსაც დავიმზადებ აქ. სოფელს ხედავ მეგობრებო. სოფელს. ეს იცი რას ნიშნავს? რომ ჩვენ გადავრჩით. პირველი ეპიზოდი ყოველ შემთხვევაში მაინც. და უფრო კარგად დავაკვირდებით ეხა ყველაფერს სოფელში. მეგობრებო, გაგვიმართლა. ამ ჩანთის მოხსნა როგორ ხდება არ ვიცი, მაგრამ მაგასაც გავარკვევ. მთავარია ეხა იქ მივიდე. კიდე კაი მაპი გვაქვს. კაი, უბრალოდ მალე მე რა სასიამოვნო შეგრძნება არის, როდესაც მიხვდი რომ გადარჩი. ანუ ამ თამაშმა რეალობას, ანუ რეალურად შემაგრძნობინა ის შეგრძნებები, რომელიც შეიძლება დაგეუფლოს აი ესეთ სიტუაციაში რომ აღმოჩნდე. ანუ რეალურად არ აღმოჩნდები, რადგან ესეთი მობები არ არსებობენ. მაგრამ მაინც რკინა, რომელსაც მოვიპოვებთ, რატომაც არა. აი ახლა კი ამ სოფლელების სახლებს გავლუთავთ, რადგან ძალიან OP რაღაცეები აქვთ შიგნით. ტორტიც კი დაგვახვედრეს. პური, ნუ პურს ავიღებთ, მაგრამ აქ OP-ს ვერაფერს ვერ ხედავ ჯერ. კაი, შემდეგი კატა. გოლემ სალამი, შენ არ მოკლავ, რადგან რკინებში არ გაგცვლი. სიმართლე გითხრა, ძალიან მჭირდება შენი დაცვა ამ მოდპაკში. კაი, ეს სახლი გავლუთეთ. არ მინდა რამე სახლი გამოჩნდეს, ამიტომ ფრთხილად გავლუთავ ყველას. იმიტომ რომ ნებისმიერ სახლში შეიძლება რაღაც უნიკალური ვიპოვოთ. აქ რა ხდება? თევზები, მეტი თევზები. ძალიან უყვართ თევზები ამ ხალხს და პრინციპში მეტი არაფერი. კაი. კიდე ეს სახლი დავათვალეთ. H ეს Herobrine-ის გული გამისკდა, რაღაც სახე დავინახე თითქოს. Herobrine მაქნა ეს? კაი, არ მაინტერესებს. შენს რაღაცებს არც შევეხები. შენ რა გაქვს აბა სახლში ვნახო. კაი, ამ სახლებში არაფერი არა, როგორც ჩანს, ტყუილავად ვარიელებ. ესეთ სახლებში აღარ შევალ, დიდებში შევალ, არ მომწონს, კი, ნამდვილად ეგ ადგილია. მოდით დავიძინოთ და მე მგონი მეოთხე დღეც ესე ლამაზად გადავატანეთ, თუ მესამეა. არ ვიცი. ნუ დიდად რა მნიშვნელობა აქვს ეხა. მოდი აქ შევიკრიბოთ ერთი სასტავ. მოიცადე. მომეცი აქ ეს. უყურე ამას. მრეები მოუხოდიათ ამათ. ფანტანი აქვთ იმენა როჟებს, ძალიან მოხდილი სოფელებია. გამიშვით, ფანტანში ნაღდად არ მინდა დავიხშო. ერთი წამი, ერთი წამი. მომეცი აქ. ეს ისრები ნამდვილად გამომადგება. ხო გვაქვს მშვილდი, ორი წამი. ხო, აი მშვილდი გვაქვს. ანუ ისრებიც დაგვჭირდება. ეს. ისრებიც ავიღეთ. всё, მომშორდით. კოშკი. წარმოიდგინეთ იქ ჩავარდნილიყავი რა მომივიდოდა. აი ამ სახლში რაღაც გული მიგრძნობს, რომ კაი ლუთი მელოდება და მოიცადე კაცო, მოიცადე. აქ რო ჩავარდნი ძალიან დიდი HP დამაკლდება და მე ეგ ნამდვილად არ მინდა, ამიტომ აი ასე ფრთხილად ჩავალ. ესე ჯობია. მოიცა გენაცვალე. მოიცა, water bucket-ი რატომ არ გვაქვს, როცა შესაძლებლობა არის რომ იყოს? მამენტ რო თქვა, ეს არ მინდა ეხა. არც ეს. საჭმელი მომეცით კაცო. აუ, აქ რამხელა მოსავალი აქვთ, მაგრამ ამის აკეთება მაგრად მეზარება და არც მჭირდება. არც აქ არაფერი არ ხდება. ნუ მოკლედ, პირველ ეპიზოდში გავეცანით როგორი არის სამყარო. ნამდვილად საშინელი რაღაცეები შეგვხვდა, ღამით იმენა საშიშია და თუ გინდათ რომ მთელი ღამე ფხიზლად დავშეთ და გარეთ ვიყოთ, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ. იმიტომ რომ თქვენზე არის დამოკიდებული ამ კონტენტს გავაგრძელებთ თუ არა რა. მე თვითონ ხო არ ავაშენოთ ხო ფიქრობდი, მაგრამ ესეთი მოდპაკია რა, ძალიან კაი მაპებია ესენაც აშენებული და ეხა მე რატომ უნდა მოვიდო თავი, რომ აი ეხა ამათზე კარგს ავაშენებ მეთქი ხო და იყოს კაი ჯანდაბას რომელიმე სოფელ სახლს დავიტოვებ. მოიცა, მოიცა. ამას აუცილებლად მოიცა, ჯიგრებო, ორი წამით, ორი წამით. უბრალოდ ვათვალიერებდი. მოდი თქვენ დაცხეთ ერთმანეთს. კაი, მე უბრალოდ გავალ აქ, კაი, კი, კაი მაღაროა, ამას მერე გამოვიკვლევთ. უბრალოდ ჯერ არ მინდა. კაი, მე უბრალოდ ავალ მეგობრებო, თქვენ იჩხუბეთ. ეს საზიზღარი არსება. ნუ მოკლედ ეს მობები არ მაკლენ და ეხლა რაღაც საშინელებებიც დაემატა. ამას შეხედეთ. ამდენი რკინებია. ამას მერე აუცილებლად მოვნიშნავ და გამოვიკვლევ. აქ ასევე რაღაც სპაუნერიცაა. კაი, ეს ადგილი მოკლედ კაია, აქ დავბანაკდებით ცოტა ხანი. ო, აქით ყინულის მხარეცაა. აი, სავარაუდოდ მეოთხე მეხუთე ეპიზოდში მოგვიწევს გამოვიკვლიოთ მთლიანი ციმბირი. რადგან ციმბირში სხვანაირი სოფლებია და უფრო მაგარი რაღაცეებიცაა. კაი, მოდი აი ამ სახლს ავითვისებ, ვფიქრობ, იმიტომ რომ ყველაზე დიდი სახლი და კარგი ესაა რა. თან აქ ესე რატომ მრავლდება? როგორც ხედავთ, ანუ ინტერიერიც ხედავთ რა ხდება ზოგადად რა. აქ შუშებს შავსო შემდეგ ეპიზოდებში. ასევე უფრო დიდი სივრცეცაა აქ რაღაცეების დადებაც შეგვიძლია. როგორც ხედავთ, აქ კიდე ერთი აჰა, დასაჯდომი მხარეც გვაქვს, სადაც ვიჩილავებთ. ნუ მოკლედ აქედან დაგემშვიდობებით, თქვენთან იყო კუსიკა, თუ გინდათ გავაგრძელოთ ამ გადარჩენის თამაში, აუცილებლად დატოვეთ ლაიკი, გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ. მომავალ შეხვედრამდე კარგად იყავით მეგობრებო.